მოგესალმებით. ოპოზიციის მხრიდან გამოითქვა კრიტიკა ცალკეულ პროდუქტზე აქციზის განაკვეთის ზრდის გამო. რით ხელმძღვანელობდა მთავრობა, თუ შეიძლება რომ გითხრათ, როცა მსგავს გადაწყვეტილებებს იღებდა? მადლობთ. ბატონი კაკიზოიძე და ბატონი გია მიქელაძე. მოგესალმებით. პრინციპში ნაწილობრივ ბატონ დავითის კითხვას ეხმიანება, რაც მინდა თავიდან ზრ გამოთქვა. ეხლა იმის რა საკმაოდ არაპოპულარულია ის, რაც კეთდება აქციზებთან მიმართებაში. ცალსახად ხარს უჭერ თამბაქოზე აქციზის მატებას, რადგანაც ჩვენ ქვეყანაში არის თამბაქოს ეპიდემია. როცა ზოგიერთები საუბრობენ ძალთობრივების დარღვევაზე და შევახსენა, რომ ადამიანს, ერთი ადამიანს უფრო მთავრდება იქ, სადაც იწყება მეორე ადამიანის ჯანმრთელობის და სიცოცხლის უფლება. ჩვენ დღეს თითოეულ ბავშვს, ჩვენი ყოველი მეორე ბავშვი არის მეორადი წევლის მოწევის ხერხი, 13%, 13-დან 15-მდე ეწევა. საერთოდ ჩვენი ყოველი მეორე მოქალაქე არის ან პირველადი, ან მეორადი მოწევის მსხვერპლი. ეს არის თამბაქოს ეპიდემია, რომელსაც სწორედაც ანგელო ზომების მიღება ჭირდება. სიგარეტი არის ერთ-ერთი ყველაზე იაფი ჩვენს რეგიონში, საქართველოში, და ეს არის ერთ-ერთი საერთაშორისო მიღებული პრაქტიკა, რასაც ვაკეთებთ. მაგრამ ამას შესაბამის ეფექტი საზოგადოებრივი ჯანდაცვის კუთხით, შეიძლება შემოსავლების კუთხით ქონდეს, მაგრამ მოკლევადიანში ეფექტი, მაგრამ საზოგადოებრივი ჯანდაცვის კუთხით არ ექნება ეფექტი, თუთან არ დაერთო შესაბამისი კონტროლის ღონისძიების გამკაცრება თამბაქოსი, რაც პრემიერმა დაანონსა თავის დროზე. და შესაბამისად მე მინდა კითხვა დავსვა იმის თაობაზე, გეგმავს თუ რა მთავრობა ან შემოიტანო საკუთარ ინიციატივა, ან მხარ დაუჭიროს პარლამენტში არსებულ ინიციატივას თამბაქოს კონტროლის გამკაცრების ღონისძიების შესახებ, კერძოდ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში, ასე ვთქვათ, მოწევის აგზავნის თაობაზე. და კიდევ ერთხელ მინდა ჩემ კოლეგებს მოუწოდო, რომ მაგალითი მიცეთ, როგორც პარლამენტის წევრებმა და ჩვენს პარლამენტში, თბილისში და ქუთაისში რეალურად აგზავნოთ მოწევამ. დიდი მადლობა. მეორე საკითხი, რაც შეეხება და სწორედ თამბაქოდან მიღებული, ეგრეთ წოდებული ცოდვის გადასახადებიდან მიღებული თანხები უნდა პირველ რიგში მოხმარდეს ჯანმრთელობის ღონისძიებებს. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ისდება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის შესაძლებლობათა პირთა პროგრამა, რომელიც უკვე მესამე, მეოთხე წელიწადი არ გაზრდილა, თუ არ ცდები, შეიძლება მეშლება და მხოლოდ მესამე წელია. 23 მილიონია სულ გამოყოფილი. ორი ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა აქვს. ეს არის ბავშვთა ადრეული განვითარების პროგრამა და ბავშვთა რეაბილიტაციის პროგრამა. დღეს 1000-მდე ბავშვი დგას რიგში, რადგანაც მათ არ ყოფნით ეს თანხა. და ეს ის პერიოდი, როდესაც ბავშვებს მხოლოდ ფანჯარა არსებობს უნიკალური შესაძლებლობების ამ ბავშვებისთვის გარკვეულ წლებში მიიღონ ეს დახმარება, რათა აუტიზმით დაავადებული, ანუ ბავშვების დაავადებული არა, აუტიზმის მქონე ბავშვების და და იგივე ცერებრალურ დაავადებული ბავშვების რეაბილიტაციის პროგრამებში ჩაერთონ. და 3 მილიონი იყო მოთხოვნილი, 6 მილიონი ოპტიმალურად ჯანდაცვის სამინისტროს მიერ, მინიმალურად 3 მილიონი. ძალიან დიდი თხოვნა იქნება, თუ იქნება საშუალება, რომ გამოინახოს ეს თანხები იმ პირობებში, როდესაც სამინისტრო ჩვენი აზრით გეგმავს ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ოპტიმიზაციის მიზნით, საიდანაც შეიძლება გარკვეული ფინანსური სახსრების საშუალება გაჩნდეს. მადლობა. მადლობთ ბატონი გია მიქელაძე, ბატონი ლევან გოგიჩაიშვილი და ბატონი ელგუჯა გოცირიძე. ამით შეკითხვის პირველ რაუნდს ვასრულებთ და მივცეთ შესაძლებლობა ბატონ დიმიტრი ქუმსიშვილს, რომ